შედგა შეხვედრა საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლებსა და თავრობის ეკონომიკური გუნდის წარმომადგენლებს შორის. ეკონომიკის მინისტრი, ფინანსთა მინისტრი, ინფრასტრუქტურის და რეგიონული განვითარების მინისტრები უსტუბრობდნენ. ჩვენ ვისაუბრეთ მიმდინარე წლის 6 თვის შედეგებზე, მაჩვენებლებზე, ეკონომიკაზე, ფინანსებზე, იმ პროექტებზე, რომლებიც ხორციელდება საბიუჯეტო და ფინანსებით. საერთო სურათი არის დამაკმაყოფილებელი იმ სირთულეების გათვალისწინებით, რაც ქვეყნის წინაშე იდგა წლის დასაწყისში. ეკონომიკური მიმართულების სამინისტროები მუშაობენ სრული დატვირთვით. ჩვენ მივიღეთ სრული გარანტია იმისა, რომ მიმდინარე წლის მაჩვენებლები შესრულდება და ყველა ვალდებულება, რაც სახელმწიფოს გააჩნია მოქალაქეების მიმართულ სხვა საპროექტო ვალდებულებები, წლის ბოლომდე იქნება შესრულებული. ჩვენ მოვისმინეთ კონკრეტული ინფორმაცია იმაზე, თუ რა ახალი ინვესტიციები იგეგმება და რა პროცესშია ეს პროექტები და უახლოეს ხანებში ველით სერიოზულ გააქტიურებას ამ თვალსაზრისით. ვისაუბრეთ ძალიან კონკრეტულ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, გზების მშენებლობაზე, სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტების მიმდინარეობაზე კონკრეტულ რაიონებში. ვისაუბრეთ მომავალი წლის ძირითად კონტურებზე და პარამეტრებზე, თუ რა იქნება მაჩვენებლები და როგორ გავაგრძელებთ მუშაობას. მივიღეთ დაპირება იმის თაობაზე, რომ ყველა ის გეგმა, რაც წელს იყო განსაზღვრული, კიდევ ვიმეორებ, შესრულდება. ეს როგორც სასკოლო სახელმძღვანელოებს შეეხება, ისე საყოველთაო დაზღვევის თემას, პენსიების მატება, ხელფასების მატება, სადაც ეს დაგეგმილი იყო. ასე რომ ამ მიმართულებით საკმაოდ იმედის მომცემი სურათი ვნახეთ. იყო კითხვები იმის თაობაზე, თუ სტატისტიკის დეპარტამენტის მიერ გამოქვეყნებული მაჩვენებლები რა ეფუძნება, როგორ უნდა წავიკითხოთ და გავიგოთ ეს ყველაფერი. ჩვენ მივიღეთ პასუხები ამ კითხვებზე, რომ ეკონომიკის კლება ქვეყანაში დაფიქსირდა შარშან ივლისიდან და წელს მარტის თვემდე ყოველი მომდევნო თვე აღინიშნებოდა კლების მიმართულებით. მარტიდან პირიქითი პროცესი დაიწყო და წლის ბოლომდე სერიოზული წინსვლა იქნება. ახლა თავისთავად რა პრობლემების წინაშეა ქვეყანა, ეს ვიცით. პოლიტიკური არასტაბილურობის განცდა ინვესტორთა მხრიდან იყო და ჯერ კიდევ გარკვეულწილად რჩება, თუმცა ძირითადი ბარიერები გადალახულია. ის დამატებითი ვალდებულებები, რაც ახალმა ხელისუფლებამ აიღო, სრულდება და ეს ვალდებულებები მართულია ყველაზე უფრო გაჭირვებული მოსახლეობისთვის, გაჭირვებული და სიღარიბეში მყოფი ფენებისთვის. სოფლის მეურნეობის პროექტებმა სერიოზული თანხები დრო და ენერგია წაიღო და ეს სწორი იყო, მაგრამ მომავალისთვის კიდევ უფრო მრავალფეროვანი უნდა გახდეს ეს ყველაფერი. მაგალითად ვისაუბრეთ იმაზე, რომ IAP კრედიტის საკითხი დამწყები ბიზნესისათვის რჩება გადაუჭრელ პრობლემად. და მინისტრებმა გითხეს, რომ თავრობა ასევე უყურებს და ალბათ მომავალი წლისთვის მაინც იქნება სათანადო მექანიზმები შექმნილი. იმიტომ რომ საბანკო სექტორს აქვს თავისი პრიორიტეტები და დამწყები ბიზნესისთვის ძალიან ხშირად კრედიტი არის ხელმიუწვდომელი, არადა სწორედ ახალი საწარმოების გახსნით, ახალი ინიციატივებით უნდა მოხდეს ეკონომიკის სტიმულირება. ამისთვის სპეციალურ ზომებზე იქნება საუბარი.